შუა დღემშვიდობის ტრადიციულად 12 საათზე მიქსერის სტუდიიდან მოგესალმებით და კვლავ ძალიან მრავალფეროვან დღეს გპირდებით, რომელსაც სხვადასხვა თემებით შევეცადეთ, რომ გაგვემდიდრებინა დღევანდელი დღე. და აქვე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, კი არა, დღეს პირველად შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი არის ესთეტიკური მედიცინის ცენტრი ლაბელ მედიკალი. და სამწუხაროდ დავიწყებთ ინფორმაციით, რომ გარდაიცვალა ჭაბუა ამირეჯიბი. ერთ-ერთი გამორჩეული ქართველი მწერალი. Რომ ავტორი რომანისა, რომელზეც ალბათ ყველაზე მეც საუბრობენ ბოლო დროს, ყველაზე მეც ციტირებენ. Და ეს სამწუხარო ფაქტია და ჩვენ მოულკვირა შეუძლებლად მიუძღვნით და გავაკეთებთ ჭაბუ ამირეჯიბზე. გავცერთ გადაცემას. გადაცემას ან გადაცემის ნაწილს. ასე რომ ახლა კიდევ ჩვენი გადაცემა იმითი, რომ რამოდენიმე დღის წინ ეროვნული ბიბლიოთეკის მესამე კორპუსში მოეწყო ახალგაზრდების დასაქმებისთვის ფორუმი, რომელიც გამართა ვისელ ჯგუფის პრეზიდენტმა სოსო ფხაკაძემ და ეს ფორუმი ასევე იმის შემადგენელი ნაწილია, როდესაც 300 სტუდენტი უნდა დასაქმდეს ამ კომპანიაში, რაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის და არა მარტო, ზოგადად ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელია ვისელ გრუპი, როგორც ვთქვით, საქართველოში. არა მარტო დამსაქმებლისთვის, ანუ თვითონ დამსაქმებელთა, ანუ კომპანიისთვის, იმიტომ რომ რეალურად პროფესიონალი კადრის შერჩევა ალბათ, როდესაც თქვათ ამ არ არის ბაზარზე პროფესიონალი, შენ თვითონ უნდა შეერჩიო, მოამზადო და ამას აკეთებს. სწორედ აქვს სპეციალურად თავისი აკადემია ვისელ ჯგუფს, სადაც ამზადებს თავის კადრებს. და ჩვენ შემოგვიერთდება. და ამაზე სასაუბროთ. Მოდი, შემოუძახი ჩვენ სტუმარს, ბატონ სოსო ფხაკაძეს. ესეთი საინტერესო ბიოგრაფიაც აქვს ბიზნეს კარიერაში, როგორ იწყებდა იგი და როგორ განვითარდა შემდეგ თანაც ექიმების ოჯახიდან. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. აბზანდით. გამარჯობა. დაბრუნდით. ბატონ სოსო, ეს ძალიან კარგი ინიციატივაა, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ დღეს. ალბათ ძალიან ბევრი წინათაობების კურს დამთავრებული თუ სხვა სხვა სასწავლებლების დამთავრებულები ისურვებდნენ იმას, რომ ესეთი რამ დროს მომხდარი, ყოველ შემთხვევაში მე ჩემ თავზე ვამბობ, რომ თქვენ ხართ პირველი არ თქვენი კომპანია, რომელმაც მსგავსი ინიციატივა წამოიწყო რა. კი, ჯერ პირველ რიგში გილოცავთ. პირველად ვართ მე ტელევიზიაში და ბევრი წარმატება ყოფილა იყო საერთოდ. მადლობა. მედია ხშირი სტუმარი იქნებით. კი, შევეცდები. რა შეეხება თვითონ ამ ინიციატივას, ხო არაფერი განსაკუთრებული ამით არ მინდა თქვა, უბრალოდ მართლაც ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც კერძო კომპანიამ გააკეთა დასაქმების ფორუმი საქართველოში, როგორც წესი ეს ხდება უნივერსიტეტების მიერ. ახლა ჩვენი ამოცანა რა იყო? აი კიდან დავიწყებ, რაც აღნიშნეთ, რომ მართლაც როცა თითოეული ჩვენთაგან ეხა ჩვენს ვიყავით ხო სტუდენტები და თავარი ამოცანა რა არის, როდესაც სწავლობ უნივერსიტეტში, რომ როცა მიიღებ ადეკვატურ განათლებას, რაღაც უნდა იმუშაო. და საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა არის დასაქმების პრობლემა და ხო მუშაობის, ხო ჩვენ ყველა მივცი და ჩვენ გვინდა თითოეულმა ჩვენთაგანმა რაღაც პატარა წვლილი შევიტანოთ ამ საქმეში. ჩვენ ვისლო ჯგუფს 7-8 კომპანიაში დაახლოებით 5000 ადამიანი ყოს დასაქმებული და მათი უმრავლესობა არიან ახალგაზრდები. ეს იმიტომ ხდება, რომ ჩვენი ქვეყანა მიხვდათ იმისა, რომ ძალიან დიდი ისტორია გვაქვს, თვითონ ბიზნესის კეთების დიდი გამოცდილება არ აქვს, ცოტა მწირია ეს გამოცდილება და ეს აქედან გამომდინარე, უფრო ახალგაზრდები არიან კომპანიაში. და სწორედ კიდე ერთხელ გვინდოდა დაახლოება ახალგაზრდებთან და გვინდოდა მათი ზღვეთქვა, რომ ვიცით რა, მივხვდათ იმისა, რომ შეიძლება ეკონომიკური აქტივები თქვათ არ გამოურჩევით ამ ეტაპზე, თუმცა მე ოპტიმისტურად ვარ სულგანწყობილი, ქვეყანა წინ მიდის და გვინდოდა გვეთქვა სტუდენტებისთვის, რომ აი არის საშუალება, როცა თქვენ დაამთავრებთ, ზოგი 1 წელიწადში ამთავრებს, ზოგი 2 წელიწადში, ზოგი 3 წელიწადში, ხო? იცოდეთ, რომ ჩვენ მზადა ვართ გაცნოთ ჩვენ კომპანიებს, იქ ხო წარმოდგენილი ყველა ჩვენი კომპანია და თქვენ არ გქონდათ იმის შიში, რომ ვერიშოვით სამსახურს და ვერიპოვით სამსახურს. ეხლა რეაქცია სტუდენტების მხრიდან იყო ალბათ იმაზე 3-ჯერ, 4-ჯერ მეტი, ვიდრე ჩვენ ველოდებოდით. 2000-ზე მეტი სტუდენტი დარეგისტრირდა. იქ იყო მასტერკლასები და სხვადასხვა 2-3 ლექციაზე, ესე იგი, ტევარი იყო სტუდენტები, ძალიან ბევრი სტუდენტი მოვიდა და ეხლა ბუნებრივია ეს გასახარებელია, ჩვენ შევეცადეთ გუწრფელად, როგორც ყოველთვის გვეთქვა მთლიანად ჩვენი ისტორია, საიდან დაიწყეთ, რომ ჩვენც რამდენიმე წლის წინ, ახლა ამას მნიშვნელობა რა 10 თუ 20 წლის წინ როცა იყო, ისეთვე ჩვეულებრივი ადამიანები ვიყავით, როგორც ის თითოეული სტუდენტი, რომელიც იმ დროს იყო იქ მოსული.
მერე მოუყევით ბუნებრივიას ევოლუციური გზა რა ჩვენ გავიარეთ, როგორ შეიქმნა კომპანიები, იყო ძალიან ბევრი შეკითხვები სხვადასხვაურის და იმდან დიდი ენერგეტიკა მოდიოდა სტუდენტების მხრიდან, რომ მე პირადად ვუთხარი მათ, რომ ჩვენ ამას მომავალ წელსაც გავაკეთებთ. Და თქვენ ახსენეთ, რომ პრობლემა არის ძალიან დიდი დასაქმება სტუდენტებისთვის, მაგრამ რამდენიმე გადაცემის წინ სწორედ ვისაუბრეთ იმაზე, რომ გარდა იმისა, რომ დასაქმება არის პრობლემა, HR-ებს აქვს პრობლემა ყოველთვის თავიანთი კადრის, შესაძლებელი კადრის შერჩევის, იმიტომ რომ კადრების პრობლემაც არის, მაგრამ თქვენი კომპანია ამ შემთხვევაში თვითონ ზრდის, ასე ვთქვათ, იმ კვალიფიციურ კადრს, რომელიც მას სჭირდება და მაინც რა სამსახურებზე უფრო მეტად აქცენტი, რომელი სამსახურებისთვის ამზადებთ ამ კადრს? Ყურა ეცით, ვინც ეძებს ის მართლა ნახულობს ალბათ აპოულობს ხო მაგალითად მე პირადად ჩემი პროფესიული ცხოვრების რაღაც 20-30% ვუთმობ სწორედ კადრების შერჩევას. როდესაც თავიდან თქვათ მასი რამდენად მარტივია ეს ჩვენ რეალობაში ანუ რამდენად მე გეტყვით რომ წარმატების საფუძველი კერძო სექტორში არის ადამიანები. ადამიანები ქნიან წარმატებას. რაც 1, არც 2, არც 3 და არც 4 ადამიანი, ახლა ვერ შექმნის დიდ ორგანიზაციებს, ხო გესმით, ერთს, მეორეს, მესამეს. ამიტომ ჩვენთვის ყველაზე მთავარი, რადგან აქცენტს ვაკეთებთ, არის მენეჯმენტის ხარისხი. შეიძლება ძალიან დიდი ფინანსური რესურსი ქონდეს ორგანიზაციას, მაგრამ წარმატებული ვერ გახდეს. მე ხა ვერც ერთ ორგანიზაციას ვერ დავასახელებ და ჩემი საქმე არის, მაგრამ მე პირადად ვნახე ჩემ ეს არის მიზეზი ალბათ იმისა, რომ თქვენ პირადად ხართ ჩართული ამაში და არ ამდობთ თქვენ HR-ს, არა? არა, არა, HR-ს არა, ამდობის ფაქტორზე არა, მე სხვა რაღაცა თქვი ამ წუთში, მე თქვი რომ უბრალოდ შეიძლება ორგანიზაცია იყოს ფინანსურად ძალიან ძლიერი, მაგრამ წარმატებული ბიზნესი ვერ გააკეთოს ან ადამიანთა ჯგუფმა. მაგრამ იმ ორგანიზაციაში, სადაც მენეჯმენტის ხარისხი ძალიან მაღალ დონეზე დგას, ის ორგანიზაცია ხდება წარმატებული და მენეჯმენტის ხარისხის მაღალ დონეს განაპირობებს ადამიანთა გუნდი, ვინც იქ არის დასაქმებული. ამიტომ თქვი რომ ჩვენ ძალიან ძლიერი HR იყოს. ყველა კომპანიაში ჯგუფს ყავს თვითონ ძალიან ძლიერი HR-ი და ეს ადამიანები სწორედ კარგად არჩევენ კადრებს. უბრალოდ ჩემი და ჩემი მეგობრების ზრუნავენ ამ კადრებს. თუნდაც 2011 წელს ჩამოყალიბებული ვისოლის აკადემია. რომელიც სწორედ ამისკენაა მიმართული, რომ კარგად შერჩეული კადრი მუდმივად ყავდეს ფორმაში, ჩაუტარონ მას ტრეინინგი, მასტერკლასი და ასევე ანუ თქვენ პირადად მონაწილეობთ, როგორც ვიცი. პირველად თქვენ უტარებთ მასტერკლასს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც კარგი მაგალითის მისაცემად დასაქმებულისთვის. ძალიან დიდი мотиваცია, პირველ ლექციას მე ვატარებ ყოველთვის, ტრენინგ ცენტრი უკვე 10-11 წელია არსებობს, ის მე როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე რამოდენიმე წლის წინ ვისოლის აკადემია ჩამოყალიბდა, ეს არის გაკუთვნილი ვისოლისთვის, ვისოლგაზი არ ვისოლის მარტი ვენდი ვიანორი, ყველა ჩვენი კომპანიის თანამშრომლები არსებული და ეს მარტო არ ეხება ახალ თანამშრომელს. არსებული თანამშრომლებიც ყოველწლიურად გადიან პერეკვალიფიკაციას, ჩვენ მათ მომზადებთ როგორც აკადემიაში, ასევე ადგილზე. ამ თუ მე ყოველთვის ვეუბნები ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ მეგობრებს, რომ ჩვენ ყიდით სერვისს, ჩვენ არ ყიდით საწვავს, რა ვიცი, პროდუქტებს, სხვადასხვა სმარტში და ბურგერებს და ასე შემდეგ. ჩვენ ყიდით სერვისს, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ჩვენ იქ მივდივართ მომხარებლები, სადაც გვიხარია რომ მივიდეთ და კარგად ხვდებიან. და რა გვახარებს ის, რომ კარგად გამსახურებიან, გვიღებიან და ასე შემდეგ. ამიტომ გვინდა რომ აი სწორედ ძალიან მაღალი მომსახურების კულტურის და სტანდარტების დანერგვით ჩვენი ჯგუფში შემავალი კომპანიები გამოირჩეოდნენ ყველა სხვა კონკურენტისაგან. ნუ ეს ჩვენი ამბავი. ის მაინტერესებს ამ ფორუმის შედეგად ეს სტუდენტები რა პოზიციებზე დასაქმდებიან. რამოდენიმე ათეული ადამიანი ტესტირებები ჩატარდა იმ ორ დღეში სხვადასხვა მასტერკლასების გარდა, ძალიან ძალიან ბევრი მაგაიარა ტესტირება და რამოდენიმე ათეული უკვე დასაქმდა, შეიძლება ესე ითქვა, შევთავაზეთ ადგილები. ეხა სმარტსა აქ ძალიან ესეთი განვითარების, სწრაფი განვითარების ხანა, ჩვენ მომავალ წელს რამოდენიმე დიდი ფორმატის მაღაზიებს ვხსნით, დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ, აი რუსთაველის სმარტში 230 კაცი მუშაობს და ამისთანა გვინდა ერთი 3 გავხსნათ, 3-4 მინიმუმ მომავალ წელს. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი ოდენობით ადამიანები დაგვჭირდება და გვინდა ღირსეულები, ღირსეულთა შორის ავარჩიო. ასე კარიერული ზრდა არის საინტერესო, რამდენად არიან ისინი, რამდენად შეიძლება რომ ხო საწყისი პოზიციიდან გადავიდეს. აი მე გეტყვით რომ ეს არის უკვე ძალიან დიდი ხანი და ენერგიული ეს კულტურა. არ არსებობს როცა ვაკანსია რაღაცა ჩდება, ყოველთვის პირველ რიგში კომპანიაში გნი მიხედავთ. ვისოლში თუ თქვათ ვისოლში გასთა ადგილი და თუ იქვე არ არის თქვათ რომელიმე სხვა დეპარტამენტში შესაბამისი კადრი სმარტიდან გადმოვიყვანთ. ანუ ვისოლიდან სმარტში გადავიყვანთ, ან სმარტიდან ვენდიში გადავიყვანთ, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია ჯგუფის შიგნით ვიხედებით, ვინ წამოწიო და ვინ დავაწინაურო. ყოველთვის ესე არის. და თუ ეხა ისე მოხდა რომ ესეთი უნიკალური თანამდებობაა და ნუ იმის რომ შევავსოთ ჯგუფში არა იშვიათად ხდება უკვე ახან ახლა იმდად გავიზარდეთ რომ ეს ათასობით ადამიანში არ არსებობს ვიღაცა რო არ შეარჩიო რომ რომელიმე ვაკანსია შეავსოს და
აი ხა თუნდაც აი რო თქვი მე 3-4 მაღაზი ამოდის. ხო ხა პირველ რიგში ვიხედებით ვინ იქნება მაღაზიის მენეჯერი ჩვენ ჯგუფში შემავალი ადამიანები. ბატონო სოსო, მე მაინტერესებს ახლანდელი გადასახედიდან თქვათ, დაიწყეთ ჯემპრების ბიზნესით, როგორც ერთ-ერთ ინტერვიუში ახსენებთ. კონცით ციტეს. რას უჩვენთ თქვათ, აი პირველად, როდესაც მასტერკლასს უტარებთ. აი თქვენი ყველაზე დიდი შეცდომა და გამოცდილება ზოგადად, აი რას უჩვენთ პირველად ახალგაზრდა დამწყებ რომის მოყარე და ესეთ მიზანდასახულ ადამიანებს. ხო, თქვათ არის ნიჭიერი ახალგაზრდა, რომელსაც არც ისე ესეთი CV აქვს, რომ ბევრ პოზიციაზე კონდეს ნამუშევარი, მაგრამ დიდი სურვილი აქვს და მონდომება და ენერგია რომ დაიწყოს. აი რა უნდა გააკეთოს? ზოგადად არის რაღაც ფაქტორების ერთობლიობა, რომელიც საბოლოო ჯამში საშუალებას იძლევა გახდეთ წარმატებული. აუცილებლად დაგიფასდება ეს და ანუ უნდა გაითვალისწინო რა, ანუ პირველი ახალგაზრდა იქნება თუ არის სტუდენტი იქნება თუ დამთავრებული უკვე. კურს დამთავრებული უნდა იყო ადამიანი, რომელსაც შეიძლება დაისახო მიზნები. და ძალიან მიზანდასახული უნდა იყო. აღონდა ხა მე ფორუმზეც ვეუბნები სტუდენტებს, რომ ზოგი სხვადასხვაშორის ისეთ მიზანს დაისახოს, რომ იმას ვერავინ არ აღწევს. ანუ მიზანი ესე ძალიანმნიშვნელოვანია, რეალური უნდა იყოს, ძალიან ამბიციური იყოს, პრობლემა არ არის ამაში, პირიქით ამბიციური უნდა იყოს ადამიანი, კარგი გაგებით, რა საკურველია, ისე რომ სხვა შენი ამბიციით პრობლემას არ უქმნიდე, მაგრამ ამბიციური უნდა იყოს. ანუ აუცილებელია, რომ იყო ჯარისკაცი, რომელიც გენერლობაზე ოცნება. აუცილებლად, აუცილებლად და უნდა იყოს მიზანდასახული. და უნდა იცოდე, რომ რაც არ უნდა დამიჯდეს, მე ჩემ მიზნებს უნდა მივაღწიო. მეორე, რომელიც პირველ ფაქტორსაც უკავშირდება, თუმცა რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა ხონდეს ძალიან დიდი ნებისყოფა. თქვენ წარმოგიდგენიათ 90-იან წლებში ამ ქვეყანაში ბიზნესის კეთება, იმდენი პრობლემა იყო, ახლა მაგ პრობლემებზე რო დავისყო საუბარი, თქვენი გადაცემის ფორმატი ნამდვილად არ ეყოფა და არც სრულად არ ამაკ. ამიტომ ნებისყოფა უნდა ხონდეს. მესამე, უნდა გიყვარდეს ის, რადაც აკეთებ. აი მე მაგალითად მახსოვს 90-იან წლებში ერთ საქმეს მოვკიდეთ ხელი, არსებითი არა ახლა რა საქმე იყო ეს და ერთ-ორ თვეში გავარკვიე, რომ ის არისო ჩემი საქმე და გავყიდეთ ეს ბიზნესი. ანუ თუ არ გიყვარს, არ არსებობს რომ საქმეს მოერიო, ხო რო სიყვარულით, საქმის ამის სიყვარულით მოერევი საქმეს და იქნები წარმატებული. ანუ ურჩევდი ადამიანებს, სტუდენტებს ამ შემთხვევაში, რომ იმ საქმეს მოკიდონ ხელი, რაც მათ უყვართ. შეიძლება თავიდან ახლა ვერ გაიგო ეს გიყვარს თუ არა, მაგრამ თუ მიხვდები, რომ ეს შენი საქმეა, ბოლომდე უნდა დარჩე. თუ მიხვდები, რომ ეს არ არის შენი საქმე, თავი უნდა დაანებო აუცილებლად რა. მე ხედავ, რომ ისეც ხდება ხოლმე, რომ უბრალოდ ვერ ვახერხებთ დავკავდეთ იმ საქმით, რაც გიყვარს. თუნდაც აი თქვენთან, ვინც დაიწყებს სტუდენტი თქვათ მუშაობას, შეიძლება ვერ შეიყვაროს. აი რას უკეთებთ, კარგი გაგებით იმისთვის, რომ მას შეაყვაროთ და ანუ იქს იყოს მიზანდასახული სწორედ თქვენთან. კარგი შეკითხვა. ამ შემთხვევაში მიზანდასახულობა რას ნიშნავს? აი მაშინ თუ თქვათ რომელიმე თანამდებობაზე ხარ, საწყისი ეტაპია შენთვის და კონკრეტულად ეს ადგილი არ მოგწონს, ხო? ახლა მე ამ კერძო ბიზნესზე უფრო საუბრობდი, როცა კერძო მეწარმე იწყებს თავის საკუთარ ბიზნესს, მაგრამ ამასაც არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. აი ამ შემთხვევაში თქვათ, აი დასაქვთი რომელიმე X კომპანიაში ჩვენ ჯგუფში შემოვალი, თქვათ, თუნდაც ესე თქვათ. და ეს საქმე არ მოგწონს. მაგრამ ნუ წარმოიდგინეთ ახლა ესა ჩვენი პირველი სამსახური და როგორ ვიქცევით, ხო? ერთი კატეგორიის ადამიანები ისე იქცევიან, რომ სხვა იმწუჩივე შეატყობს, რომ ეს მას არ უყვარს და შეიძლება საქმე არ გიყვარდეს, მაგრამ ის რო უნდა კონდეს დისციპლინა. მოდიოდე თავის ძროზე, მიდიოდე თავის ძროზე და ადამიანმა შეგატყო შენმა დამსაქმებელმა, შენმა უშუალო ხელმძღვანელმა, ზოგადად იმ ადამიანებმა ვინც ჩვენ გვერდში არიან, რომ შენ გიყვარს საქმის კეთება, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი. და ჩვენთან იყო ენრაოდენობის შემთხვევა, როდესაც ადამიანი ჩვენ ნახეთ, რომ თავდადებულია, საქმე უყვარს, ადამიანებს შორის ურთიერთობა არ ეშლება, ძალიან წესიერია შრომის მოყვარე და ერთი პოზიციიდან გადავიყვან სხვა პოზიციაზე. იმიტომ ეს ძალიან ნორმალური რამ არის, რომ ადამიანმა შეიძლება ერთ პოზიციაზე ისე ვერ გამოავლინოს საკუთარი თავი, როგორც მეორეს. ისე თქვენ თუ გქონიათ თქვენ ბიოგრაფიაში ესეთი მომენტი თუ დამდგარა თქვენ ცხოვრებაში? მე როგორც ერთ-ერთი ბიზნესმენი, აი როგორც ერთ-ერთი თქვათ საწარმოს მფლობელი და მაშინ ხელმძღვანელი, უბრალოდ იყო ისე, რომ ერთ-ერთ თემაში შევედით, ერთ-ერთ ბიზნესში და მე რამოდენიმე თვეში გავიგე, რომ ეს არ იყო ჩვენი საქმე. გავყიდეთ. ეს იმას კი ანიშნავს, რომ ცუდი ბიზნესი იყო, მაგრამ ადამიანმა ის უნდა აკეთო, რაც იცი. აი მაგათად ვისწოლე ხარ, რომ თი გამოიჩენო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რაც თვით წინა, რომ აი დამსაქმებელი ხედავს, თქვათ, ვისაც დაასაქმებს იმ ადამიანის თავდადებას, ნუ ვიხმარ ამ სიტყვას. იმიტომ რომ რეალურად ისეთ მენეჯმენტში ესეთ შეხედულება აქვს, რომ ნუ არ მოგწონს წადი
და მის ჩვენს ადგილას მოვიყვან სხვა ეს. არ და რეალურად კარგი კონსულტანტიც კი, თუ ის მართლა კარგი კონსულტანტი არის კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაძლოა ისეთ იმ ადამიანის შრომის დაფასება. ყველა პრობლემატურია დღესდღეობით კარგი კონსულტანტი. აქციომატორი შეშმარიტება ის კომპანია, ვინც ზრუნავს საკუთარ თანამშრომლებზე. ეს კომპანია აღწევს ძალიან დიდ წარმატებას. დღეს თუ ხვალ ჩვენთვის თავარი გამოწვევა რა იყო ვისელში? მე მახსოვს ჩვენ როდესაც დავიდან ბიზნესი დავიწყეთ 4 თუ 5 ადამიანები ვიყავით და ახლა 5000 ვართ, ხო? მაგრამ როცა ჩვენ გავხდით 50, 100, 200, აი მაშინ რა ოჯახური კულტურაც იყო კომპანიაში, ისე ეს კულტურა ოჯახური შევინარჩუნეთ. და ეს პირადად ჩემთვის არის ყველაზე დიდი დამსახურება. რო აი ამ, ესე იგი ჩვენ რო ვიძახით, ჩვენ ერთი ოჯახი ვართ. აი დღეს მაგალითად არის ერთ-ერთი ჩვენი მაღაზიის დაბადების დღე. 3 წლის, უკვე 3 წელს წინ გავხსენეთ ის მაღაზია და ყველა ჩვენი თანამშრომელი იყრიბება. ორი თვის წინ სხვა მაღაზიის დაბადების დღე იყო, ანუ ყოველ წელს იყრიბებიან და მე მათთან მივალ დღეს აუცილებლად საღამოს, მიუხედავად იმისა, რომ თქვა 18 წელს, მაინც მოვნახავ დროს და აუცილებლად მივალ. ანუ ესენი გზნობენ თავს, რომ ესენი არიან ოჯახის წევრები. და ესენი ერთად აღნიშნავენ იმ დაბადების დღეს, მაგრამ ექსკურსიაზე ერთად დავდივართ. კორპორაციული კულტურა, ისეთი შევქმნით, რა საკურველია, რომ ეს არის ოჯახური კულტურა და ადამიანი როცა ასეთ კომპანიაში მუშაობ, უკვე როგორ ახაც თვითონაც შინაგანად ისე გიმუშავდება უკვე შენი განწყობა ქვეცნობიერად თუ არაქვეცნობიერად, ну, გიყვარს ამ გარემოში ან სოციუმში ურთიერთობა და ამიტომ გიყვარს მე კომპანია და რამდენიც უფრო ლოიალური ხარ კომპანიისადმი, ეს მე უფრო ვლინდება შენ როგორ ექცევი შენ მომხარებელს. ეხლა ჩვენ ვენდიში მაგალითად მომხარებლები არ ვყავს, იყავს სტუმრები, ხო? რესტორანი როცა გაქვს, ჩათვალე როგორ სახში, ეხლა მითხოვდე საქართველოსში სახში იღებს სტუმარს, ისევე იღებს შენ რესტორანში, ხო მართალია? ვენდიში და ვისოლში, თქვა მომხარებლები ვყავს და ჩვენდენად თუ ჩვენი თანამშრომელი არის მაქსიმალურად მოტივირებული, უყვარს თავისი კომპანია, ეს ყველაფერი მე ასახვას პოვებს იმ ურთიერთობაში, რომელსაც ის ავლენს და ამყარებს მომხარებელთან და ამას მომხარებელი გზნობს. და თქვენ ახსენეთ, რომ 90-იანებში ძალიან რთული პერიოდი იყო ბიზნესის დასაწყებად, თუმცა დღეს მე მგონი კიდევ უფრო რთულია, იმიტომ რომ ერთ და იგივე პროდუქტს რამდენიმე სხვადასხვა კომპანია ქმნის და ყიდის და თქვენ როგორც ახსენეთ, სერვისი ყიდის დღესდღეობით პროდუქტს და კიდევ რა, ანუ რაღაცა ინოვაციური, არ ვიცი, პროგრამები თუ მეთოდები ბიზნესის, წარმატებული ბიზნესის დღესდღეობით რა. ეს სიტყვით ისე შევეხებოდი 90-იანებს, მე ვერ ვიტყვი, რომ 90-იან წლებში უფრო თქვათ ადვილი იყო ვიდრე დღეს. Мы ფიქრობ, машин ძალიან რთული იყო ბიზნესის კეთებაც, როგორც კეთება, მაგრამ დღეს კონკურენცია ალბათ მეტია. ამ თემასთან დაკავშირებით ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ მე ხა იქიდან გამომდინარე, რომ მე შტატებში მომიწია სწავლა და ცხოვრება რაღაც გარკვეული პერიოდი და მე რენ ხა ხობერ ქვეყანაში დავდივართ, ну, საქმიდან გამომდინარე, გვიწევს ყოველ შემთხვევაში და მე გეტყვით, რომ საქართველოს ჩვენ კონკურენცია რა არის, არ ვიცით. ძალიან ბევრ სექტორში არის ძალიან დაბალი კონკურენცია საქართველოში. ეს ცუდია უფთა რა. გეტყვით, ორ რამეს გეტყვით. პირველი, რომ ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი სეგმენტია ეკონომიკის, რომელიც ასათვისებელია და ბიზნესმენებისთვის ძალიან კარგი, იმიტომ რომ არის საშუალება, რომ დღეს ბიზნესი აგეთო სხვადასხვა სფეროში. ოღონდ ბუნებრივია, უნდა კონდეს ძალიან მყარი ნებისყოფა, სპარტანული ნებისყოფა, იმიტომ რომ ხა ეკონომიკური განვითარების დონე ესეთი მაღალი არ არის, მაგრამ ეს აუცილებლად მოვა თანდათანობით და ვინც ხა დღეს წარმატებულ ბიზნეს შექმნის, იმას ძალიან დაუფასდება. ხვალ ზეგ მაზეგდან ხა ჩვენ ვისულში ესეთი ამოცანები გვა ყოველთვის, რომ არასოდეს არ ფიქრობთ, რომ აი თქვა შექმნით სმარტი 2010-ში, ხო? 2012-ში წარმატებას არ ველოდებოდით. ჩვენ უყურებთ 5-10, 15 წლის მერე სადვიქნებით. ანუ ეს ხანგრძლივი გეგმები გვაქვს. ეხლა შეიძლება პატარა მაინტერესებს თავიდან როგორ უყურებთ ბატონო სოსო, როდესაც აი ნავთობ სექტორში 90-იანებში განსაკუთრებით კონტრაბანდა, კრიმინალი იყო. აი ამას პერსპექტივაში როგორ ხედავდით? ჩვენ როდესაც ვისოლი ახალ სადგურს ხსნიდა, გავხსნით ხო ახალს 1, 2, 3-ს, რეალიზაცია არ იზრდებოდა. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვერდზე ყიდიდან კონტრაბანდულ საწოს. ჩვენი ფასი იყო 1 ლარი 1.60 თეთრი. პირველი ქსელი ქონდა მაშინ და ჩვენთვის იყო აი არაფერი, რომ ესე იგი რამდენი ადამიანი მოდიოდა და გვეუბნებოდა რომ კონტრაბანდულ საწოს შემოვიდნენ და გაყიდეთ. ანუ ჩვენ რო ვიცოდით სხვადასხვა ქვეყნების ეკონომიკური განვითარების ისტორია, რაც ვისწავლეთ უნივერსიტეტში. ჩვენ რო სხვა შინაგანი კულტურა ქონდა, ჩვენ რო ვიცოდით ვერ ჩვენი ერთ დღეს ლეგალურად მომუშავე კომპანია დაფასდებოდა, იმიტომ მოვედი დღეს. და იმიტომ არის რომ ჩვენ გვყავდა 100 მეტი კონკურენტი. და დღეს ის 4-5 კომპანია ვის დარჩა ბაზარზე, ეს იმიტომ დარჩა რომ მათ შეძლეს ახალ პირობებში, ახალ გარემო პირობებთან ადაპტირება, იმიტომ რომ თავიდანვე სწორად მუშაობდნენ.
და ამან გადაგორშინა, თორე ჩვენ რო ხა კონტრაბანდული საწოვით ყოფილიყავთ, როდეს მე დაკავებულები, აქ არ ვიქნებოდით. ხა 100 მიზეზი შეიძლება მოიყვანო, რატო არ ვიქნებოდით, ხო გესმით? Да, и сторед ეს დღეს გადარჩენის და წარმატებული ბიზნესის ასე ვთქვათ, საიდუმლო რა არის, ან ჩემს წინა კითხვას აუბრუნდები, რომელსაც, ანუ ახალი მეთოდები, რომლითაც დღესდღეობით მკვიდრდება ბიზნესი და აღწევს წარმატებას. 2010 წელს პარიზში არის ესეთი კომპანია, ყველაზე დიდი NGO არის ევროპაში, ევროპის კონტინენტზე, ბიზნესის დაჯილდოების ორგანიზაცია. Да, ჩვენ მოხდით პირველად სხვადასხვა ვისლოჯ გუფი მოხდა ყოფილი დეს ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიიდან მოხდით 10 საუკეთესო კომპანიას შორის. იქ არის 9 კომპანია არიან დიდი ბრენდები, 9-ის იცნობთ თქვენ ახლა სახელები რო გითხრათ, ძალიან მულტინაციონალური დიდი კომპანიები არიან და მთავარი კრიტერიუმი რის გამოც მოხდით იყო ინოვაციები, ინოვატორული კომპანიის იმიჯი გვაქვს და ინოვატორები ვიყავით ყოველთვის. პირველი პლასტიკური ბარათი ჩვენ დავნერგეთ საცალოქსელში. ეს ან ავტოპროდუქტების მასში ხო 2001 წელს პლასტიკური ბარათი ეს ძალიან დიდი ინოვაცია იყო 2001 წელს ეხლა ავტომატიზაცია გავაკეთეთ პირველებმა და ყველა ავტოგასამართლებზე ვიცით ესე იგი სად რამდენი იყიდება რომელ წუთში რომელ საათში და ასე შემდეგ კიდე ესე იგი 1000ობით ნუ ხა ხარ ეს სერტიფიკატები რომ ვიღე და მენეჯმენტის სერტიფიკატები გასაგებია და მრავალ ჯილდო გვაქვს მიღებული პროგრამები გვაქვს ძალიან სერიოზული და დანერგილი სხვადასხვა კომპანიებში და საერთოდ მე ყოველთვის ვეუბნები ჩემ თანამშრომლებს და ჩვენი მეგობრები რომ უნდა იყოს ინოვაციური 21 საუკუნეში ინოვაციების გარეშე ვერაფერს ვერ მიაღწევ ტრადიციული მეთოდებით რომელიც მუშაობდა 20 წლის წინ დღეს ვერ განვითარდები. აი დღეს რა არის ეს ინოვაციური მეთოდები? გეტყვით რა არის ინოვაციური მეთოდი? ვენდი შეიქმნა 1979 წელს. და არის ამერიკაში 10 ადამიანი რო გააჩერო და უთხრა რომ აი ყველაზე კარგი კომპანია ამ სექტორში რომელია, აი დავნიშნავდეთ თუ გნებავთ 8-დან 9 გეტყვის 8-დან 9 გეტყვის რო ვენდი. იმიტომ რომ ეს არის კომპანია რომელიც ხარისხით გამორჩევა. ხა ამას ოსოს თქმება არ ჭირდება ამის გარკვევა ძალიან მარტივი. და სხვადასხვა ძალიან წარმატებულა დაიწყო ვენდი საქართველოსში მუშაობა, რაც პირადად მე დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ ნუ კარგია რომ ეს პრაქტიკაში ესე ხდება და ჩვენ კიდევ და კიდევ უფრო დავახლოდებით მომხარებელს და ბევრ საინტერესო რაღაცებს შეთავაზებთ და ნუ ქსელის განვითარდება ამასობაში და ძალიან მიხარია რომ ესეთი ერთგული მომხარებელი გავშთა ვენდის, მაგრამ დაუბრუნდეთ ინოვაციებს. არასოდეს ვენდის არ ქონია დაბადების დღის ცენტრი და ჩვენ გავაკეთეთ. არასოდეს ვენდის არ ქონია სათამაშო ცენტრი. არასოდეს ეს ორი ხნა მე ხო გითხარით ინოვაციური. არასოდეს ყავის კუთხეები არ ქონია ვენდის. ეს ხო სამი გითხარით. არასოდეს ვენდი ამ ხელ არ ყოფილა მსოფლიოში. ეს ხო ოთხი გითხარით. და ასეთი დიზაინი არ ქონია არასოდეს ვენდის. ანუ ჩვენი ვენდი გამოირჩევა. ეს ხო იყო ჩამოსული საერთაშორისო განვითარება, ვისაც ეხება გახსნის დროს და ეხა თებერვლის ბოლოს ჩამოდის ვენდის პრეზიდენტი საქართველოში. და ეხა გამოვიდა რა, რომ ესე იგი წინა კვირაში იყო თურქები ჩამოსული თურქეთში უნდა ხა ვენდის შეცოდა ჩამოიყვანეს დელეგაცია ეგ საბანჯი ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ოჯახი რო აჩვენეს თბილისში ვენდი თბილისში წინა კვირაში იყო რუმინელები ჩამოსულები ორი კვირით ადრე იყო ჩამოსულები პოლონეთიდან და ბულგარეთიდან ანუ ესე იგი საქართველო გახდა ესე იგი საჩვენებელი მაგალითი რომ ჩამოყავთ ამერიკელებს ესე იგი პოტენციური ის კომპანიები ვინაც უნდა შეიტანოს ვენდი თავიანთ ქვეყნებში ახლა ვენდის ლიცენზიის მოპოვებას ჩვენ ორი წელი მოუნდი და ძალიან რთული პროცესია და ახლა ვენდის ჩამოყავს ამერიკელებს ის ხალხი მთელი ევროპიდან 7 დელეგაცია ჩამოვიდა უკვე ხა მე მთხოვენ უბრალოდ რომ მივიდე იქ აუხსნა როგორ განვითარდა ვენდი საქართველოში, რატო გახდა ეს, რატო გაკეთდა ესეთი კარგი და ასე შემდეგ და ეს ხო არის ინოვაცია? აი ხუთი ინოვაცია გითხარით და რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ. ეს იყო უბრალოდ რა არის, ეს ჟინი იყო, რა მე მინდოდა რომ ყველაზე მაგარი ყოფილიყო აქ. იმიტომ კი არა რომ ეს რა ვიცი მე მოსულიყავ და თქვენ გადაცემაში მეთქვა არა, უბრალოდ მოხმარებელს რო დაენახა ეს რა გავაკეთეთ. ბატონო, თქვენ ისეთი კარგი მოსაუბრე ხართ და იმხელა გამოცდილება გაქვთ, რომ მე მგონი ძალიან კარგი პედაგოგი იქნებოდით. არ მიფიქრიათ ამას? ნაცნობრივ აკადემიაში მე მგონი ახერხებთ, მაგრამ მაინც უფრო. ეს რა მიწევს უნივერსიტეტებში ვარ სარეუნები ხოლმე სტუდენტებს და ნუ ჩვენს აკადემიაში ლექციებს უტარებ ხოლმე. ეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ სტუმარი იყო სოსო ფხაკაძე. ჩვენ საუბრობდით ინოვაციებზე ბიზნესში და შემდეგ ბლოკში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ინოვაციებზე მუსიკაში. და ჩვენი სტუმარი იქნება სერგი გვარჯელაძე და კიდევ ელექტრონავტებიდან რომ მოდგენ. Так, вот это.